თვითმართველობის არჩევნების მეორე ტური ტყიბულის 57 ოლქში მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ყველა საარჩევნო უბანი საარჩევნო კანონმდებლობით გათვალისწინებულ დროს დილით 8 საათზე გაიხსნა, მათ შორის ტყიბულის მეოთხე საარჩევნო უბანიც, სადაც პირველი ამომრჩეველი ზუსტად 8 საათზე მივიდა. ადგილობრივი არჩევნების მეორე ტურში მუნიციპალიტეტის გამგებლობისთვის ორი კანდიდატი ბრძოლობს: ქართული ოცნებიდან რობიზონ გვენიტაძე და ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიციიდან თენგიზ ჭიქაბერიძე. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, ამ დროისთვის ოლქში ამომრჩეველთა დაბალი აქტივობა ფიქსირდება. 10 საათის მონაცემებით უბნებზე ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 9%-ია მისული, რაც 15 ივნისის არჩევნებთან შედარებით 2%-ით ნაკლებია. ყველა საარჩევნო უბანი გაიხსნა თავის დროზე, ყველაგან დაწებულია კენჭის რა, მიმდინარეობს 7 გარემოში, ჯერჯერობით დარღვევა არ დაფიქსირებულა, საჩივარი არ არის შემოსული. რაც ეხება ჩვენს ოლქში ამომრჩეველთა საერთო რაოდენობას, სულ არის 23,180 ამომრჩეველი და აქტივობა 10 საათის მონაცემებით არის 2301, რაც შეადგენს საერთო რაოდენობის 9%. საარჩევნო სიებში დარეგისტრირებულ 23,180 ამომრჩეველს საკუთარი არჩევანის გაკეთება საარჩევნო უბნების დახურვამდე საღამოს 8 საათამდე შეუძლია.